ვიუიტის სახელწოდებით ცნობილი ესეთი თვალების ახალი წვეთების გამოყენების შემთხვევაში 65 წელზე უმცროსი ასაკის ადამიანებს კითხვისას სათვალის გამოყენება აღარ დასჭირდებათ. ესეთი პრეპარატი ამერიკის შეერთებული შტატების მედიკამენტებისა და სურსათის ხარისხის კონტროლის სააგენტომ FDA-მ მიმდინარე წლის ოქტომბერში საბოლოოდ დაამტკიცა. Ინფორმაციას CBS News-ი ავრცელებს, რომ ვიუიტი აი ამ ქვეყანაში მცხოვრები დაახლოებით 128 მილიონი ადამიანის ცხოვრებას რადიკალურად შეცვლის, რომლებიცაც აქვთ ეს მხედველობის პრობლემა, კერძოდ კი ახლოს არსებულ საგნებს ბუნდოვნად ხედავენ, ანუ შორსმხედველებზეა საუბარი. Медикаменти титеул თვალში ჩაწვეთებიდან დაახლოებით 15 წუთის განმავლობაში იწყებს მოქმედებას და წარმოებლის განცხადებით ის ეფექტიანობას 6-დან 10 საათამდე დროის პერიოდში ინარჩუნებს. წვეთები თვალის თანდაყოლილ უნარს ააქტიურებს, რაც გუგის ზომის შემცირებაში გამოიხატება და ეს შორსმხედველებს სხვადასხვა დიაპაზონზე ბუნებრივად ფოკუსირებაში ეხმარება. აღსანიშნავია, რომ წვეთების დამტკიცებამდე მისი უსაფრთხოებისა და ეფექტიანობის დასადასტურებლად ცხადია უამრავი კვლევა ჩატარდა, რომელშიც მონაწილეობდნენ დაახლოებით 750 ადამიანი ზემოხსენებული პრობლემა, ვისაც აქვს, და მედიკამენტის გამოყენების შემდგომ ცდის პირებში აი მცირე თამდევი მოვლენები აღინიშნებოდა, მათ შორის თავის ტკივილი, სიწითლე თვალებში. Მოკლედ, წარმოებლები მოხმარებლებს მაინც რეკომენდაციას აძლევს, რომ წამალი ღამით ავტომობილის მართვის დროს ან დაბალი განათების პირობებში რაიმე აქტივობის შესრულებისას არ გამოიყენონ და CBS News-ი უწყება, რომ თვალის წვეთების გაყიდვა შეერთებულ შტატებში უკვე დაიწყო 9 დეკემბრიდან და 30 დღის სამყოფი მედიკამენტის ფასი ჯამში არის დაახლოებით $80. მოკლედ, ესეთი ამბავია, ჩვენ დაუკვირდებით ერთი ვიტის მუშაობას, როგორ მოქმედებს ის ამერიკელ პაციენტებზე და მომხმარებლებზე. შემდგომ კიდევ გაგიზიარებთ ამბებს სამედიცინო მიღწევებიდან, რომელიც ყოველდღიურად ხდება და ცდილობენ, რომ მეცნიერებმა გააუმჯობესონ ჩვენი მდგომარეობა.